Sahelita mamisata da dzisata da solisat mendisat. Dres fikrobt rom sakharebashi galen saintereso dialogi imarteba Khristesa da mat choris vins uplis moçafebis ცხოვრების წესით არიან დაინტერესებულნი. Გახსოვთ მათთან მარკოს სახარება აღმოვიკითხეთ. Მასთან უფალთან მიდიან იოანე ნათლისმცემლის მიდიან და იოანე ნათლისმცემლის და ფარისევლის მოწაფეების შესახებ ეკითხებიან. Რა ისინი მარხულობენ და შენი მოწაფეები არ მარხულობენ. Religiul ცხოვრება ასკეზა ყოველთვის ახლავს. Ristvis are ასკეზა საჭირო. Მიუხედავად იმისა, რომ თქვათ, არსებობს რელიგიები, სადაც ჭეშმარიტება არ არის, არ არის ღვთიურ გამოცხადებით, მაინც ასკეზა ყველა რელიგიას აქვს. Იმიტომ რომ ადამიანი თავისი გონიერებითაც ხვდება, რომ იმისათვის, რომ რაღაც ღირებულებითი მოხდეს მის ცხოვრებაში, აწყოში თუ მარადისობაში, აუცილებელია, რომ მან თავისი ვნებები ალაგმოს. Იმიტომ რომ თუ ასე არ გააკეთებს და თუ მიუშვებს საკუთარ თავს ადამიანი პირდაპირ ცხოველს და ეშმაკსაც კი ემსგავსება. Ამიტომ ეს ასკეზა ყველა რელიგიური ცხოვრების, ნებისმიერი რელიგიური სისტემის თავმდები რამ არის. Რაც შეეხება იოანე ნათლის მოწაფეებს, რომლებიც იუდეველები იყვნენ და ასევე ფარისევლებს, რომლებიც იუდეველები იყვნენ და ჰქონდათ რა გამოცხადებითი სარწმუნოების მიმდევარნი იყვნენ ძველი აღთქმისა, ბუნებრივია, რომ მათ ასკეზა თავისთავად ცხადია ექნებოდა, ამის გარეშე უბრალოდ შეუძლებელია და მათ იცოდნენ, ადამიანი დაცემულია, ადამიანმა დაკარგა ზეციური სამშობლო და ადამიანმა დაი ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ ღმერთს ათნო ეყოს და მასთან დაბრუნდეს. Ამიტომ ბუნებრივია, რომ მათ ჰქონდათ მარხვა, ანუ ასკეტური ცხოვრება და უცებ ხედავენ, რომ ეს მოწაფეებს არ აქვთ. Ეს კითხვა ჩვენთვისაც საინტერესოა თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ ქრისტეს მოწაფეები აღზრდილნი იყვნენ იუდაურ ტრადიციებზე და ბუნებრივია, რომ მათ ძალიან კარგად იცოდნენ, რომ რელიგიური ცხოვრება ასკესის გარეშე არ არის. Მე არ მახსენდება სახარებაში, რომ მსგავსი კითხვა დაესვათ თავად მოწაფეებს ქრისტესთვის. ისინი ქრისტეს ძალიან ბევრ რამეს ეკითხებიან, მაგრამ რატომღაც არ ეკითხებიან, მათ შორის გახსოვთ, როგორ ვილოცოთ, ხო? გახსოვთ ეს, მაგრამ ბევრ რამეს ეკითხებიან. Მაგრამ აი ამას თუ რატომ არ მარხულობენ, არ ეკითხებიან. ეს თვითონ საინტერესო რამ არის. რატომ არ უნდა ეკითხათ ეს? Საინტერესოა, რა თქმა უნდა, უფლის პასუხი სიმბოლური სახე მოაქვს ესეთი, რომ სიძე სანამ, ესე იგი, აქ არის, მის გარშემო მხიარულებაა და როცა აღარ იქნება, მაშინ იმარხულებენ. რა თქმა უნდა, სიძეში გულისხმობს საკუთარ თავს და რა თქმა უნდა იმაში, რომ მათთან აღარ იქნება, გულისხმობს ის, რომ ამაღლდება ჩვენგან, რომელიც ეს სიტყვები შემდგომში ხდება გასაგები უფრო და ჩვენთვის უკვე გასაგებია, რასაც ამბობს, მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ მოწაფეები არ ითხოვენ ამ კითხვაზე პასუხს, არ ითხოვენ, ეს უკვე საინტერესოა. მათ თითქოს დავიწყებული აქვთ ასკეზა და ძალიან მაგონებს მათი მდგომარეობა სამი მოციქულის, იოანეს, იაკობის და პეტრეს მდგომარეობას თაბორის თაზე, რომლებიც სრულ თავდავიწყებაში არიან, აღარაფერი აღარ ახსოვ. აქ დავრჩეთო სამუდამოდ სამი კარავი გავაკეთო და სულ აქ ვიყოთო. თან თავისთვის კი არ იკეთებდნენ ამ კარავს, ანუ საცხოვრის, არამედ ქრისტესთვის, მოსესთვის და ილიასთვის. და მე მახარებელი ამბობს, რომ სახარებაში კითხულობ, თუ არ იცოდაო რას ამბობდაო, იმდენად რაღაც სხვა მდგომარეობაში იყო მოსული. ასეთი ინტენსიობით, ასეთი კონცენტრირებით არა, მაგრამ მოციქულთა მთელი სამ წელიწად ნახევარი უშუალოდ ჯვარცმამდე აი ამგვარ თავდავიწყებაში მყოფობა იყო.
albat Iuda სამწუხაროდ ვერ იყო ასე, იმიტომ რომ მას რაღაცა გვერდზე გამავალი გეგმები ქონდა და სრახვები და შესაბამისად გეგმები, მაგრამ აი დანარჩენი მოწაფეები, ვინც მასთან უფალთან ახლოს იყვნენ, აი ამ თავდავიწყებაში იყვნენ და მათ არ ახსოვდათ, შეიძლება ასე ვთქვათ, არანერი რელიგიური ცხოვრების რაღაც ნიუანსი, რომელიც აუცილებელია სულიერი ცხოვრებისათვის. Იმიტომ რომ ისინი სავსე იყვნენ ქრისტესთან ურთიერთობით. თუმცა, შემდეგ უფალი ამბობს, რომ ძველ ტიკებში ახალ ღვინოს არ ასხავენ, იმიტომ რომ ტიკიც დაზიანდება, იმიტომ რომ ახალ ღვინო დუღს და გახეთქავს და ტიკიც გაფუჭდება და ღვინოს გაფუჭდება. Ანუ მოციქულებისათვის ეს მდგომარეობა დაუტევნელი იყო მთლიანობაში, იმიტომ რომ როგორც კი ქრისტე განეშორა მათგან, მათ ეს აუცილებლად დაჭირდებოდათ. მიუხედავად იმისა, რომ აი სამ წელიწადნახევარი ასეთ თავდავიწყებაში იყვნენ. იმიტომ რომ მათ მოუწევდათ ძალიან ბევრი წინააღმდეგობის გადალახვა, მათ მოუწევდათ საკუთარ თავში პირველ რიგში უგულისხმობ და ეს იყო უკვე მრავალწლიანი ბრძოლა იმისათვის, რომ ის მადლი, რომელიც ის ხსოვნა, რაც მადლისმიერი ხსოვნა, რაც ქრისტესთან ურთიერთობაში ჰქონდა და ეს გამოცდილება, რაც ქრისტესთან ურთიერთობას ახლდა აუცილებლად და ამავე დროს ის მადლი, რომელიც უშუალოდ მიიღეს სულიწმიდა ღმერთის გადმოსვლის მერე, ამ მათ რა თქმა უნდა შენარჩუნება ჭირდებოდა, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, რაც ბევრჯერ გვითხოვს, ღმერთი ჩვენთან თანამშრომლობს და არ ძალადობს. Ჩვენ არა ვართ საგანი, რომელიც მექანიკურად შეიძლება იქნას გადანაცვლებული ყოვლადწმინდა სამების წიაღში. ჩვენ ყოვლადწმინდა სამების წიაღში, ანუ როგორც ღმერთის შვილნი ქრისტესთან ერთად, იმ შემთხვევაში აღმოჩნდებით, თუ ჩვენ ამის სურვილი გვექნება და სურვილის შესაბამისი ცხოვრება, სურვილი უბრალოდ დადასტურებული შესაბამისი ცხოვრებით და შინაგანი უკვე შესაბამისი მდგომარეობითაც, რომელსაც ეკლესია უწოდებს განღმრთობილ მდგომარეობას. ამიტომ, როდესაც უფალი გვეუბნება, რომ დადგება დრო და იქნება 8 წლის საჭირო, ეს რა თქმა უნდა გვეხება ჩვენ. თუმცა ეკლესიას საეკლესიო განწესებას ტიპიკონს აქვს პერიოდები, როდესაც მარხვა არ არის, მაგალითად აღდგომის შემდგომი პერიოდი. ვიცით, რომ მარხვის დღეები არ არის და ეს იმიტომ კი არ ხდება, რომ ჩვენ მზად ვართ იმისათვის, რომ მარადის გვიხაროდეს. არ ხდება ამიტომ. არა ვარ ჩვენ ამისათვის ზად. არამედ ეკლესია პერიოდულად ძლიერად ავლენს თავის მადლმოსილებას, უბრალოდ ღმერთი ეკლესიის მიერ თავის მადლმოსილებას და იმ პერიოდში თუ რა თქმა უნდა ღირსეულად გავიარეთ წმინდა ორმოცი, თუ რა თქმა უნდა ღირსეულად გავიარეთ ვნების შვიდეული, თუ რა თქმა უნდა ღირსეულად ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში ღირსეულად შევხვდით აღდგომას და თუ ჩვენმა გულმა აღდგომის დღესასწაულზე დაგვიდასტურა ქრისტეს აღდგომა და თუ ჩვენმა გულმა გაითავისა და თუ ჩვენმა გულმა, ანუ ჩვენმა შინაგანმა სამყარომ იზეიმა სოფლიო ეკლესიასთან ერთად, ჭეშმარიტად იზეიმა და არა ისე, რომ ერთი სული გვაქვს, ხორცები ვჭამოთ და დავთვრეთო, არამედ მართლა თუ იზეიმა, თუ სულიერად გაიხარა, მაშინ რა თქმა უნდა უფალი უშუალოდ გვაძლევს მადლს და ის გარკვეული პერიოდი ადამიანს, მოდი ასე ვთქვა, არ ჭირდება მარხვა აღონ ასეთ შემთხვევაში. ანუ ეკლესია გვეუბნება, რომ თუ ჩვენ გულისხმავყოფთ და შესაბამისად სწორად ვიცხოვრებთ, ეკლესია თვითონ მიწიერი ცხოვრების პერიოდშიც კი გვაქვს პერიოდები, როცა ჩვენ მარხვა არ გვჭირდება, ისე ვახერხებთ სულიერ ცხოვრებას და ისე ვეზიარებით წყიდვალე შვიდეული, მაგრამ ანუ ასკეზა გარეგნული განსაკუთრებული ჩვენ აქ ჭირდება, ჩვენი ასკეზა, თითქოს ასკეზაც არ არსებობს წყიდვალე შვიდეულის დღეებში, თვით ლიტურგიებიც კი განსხვავებულია და სხვანაირია და მსახურებებიც კი შეკვეცილი და შემცირებულია. მაგრამ უფალი ამბობს, რომ ჩვენ ეს დაგვჭირდება, როცა ამაღლდება თავად და დღეს ზოგადად ჩვენ ეს გვჭირდება. ჩვენ ეს გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენი რწმენა, ჩვენი არჩევანი მრავალ გამოცდას გაივლის, სანამ ჩვენ გარდავიცვლებით. ჩვენ ვემზადებით გარდაცვალებისათვის. ადამიანი ისე არაფრისთვის არ უნდა ემზადებოდეს, როგორც გარდაცვალებისათვის. ჩვენ ხო ძალიან ბევრი რამისთვის ვემზადებით ხოლმე.
tu ragața bitumete, am cuecniuri, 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 etapii ce înscoare băși. Colaze mnișne lovani, colaze didebuli ce le băsăit cu asta, colaze hirebuli, colaze mătavari, mi-te roma, ic, cadați că deba. Tu rogur guiți scoare, da ristuiți guiți scoare, da sa tot hirda tu ara ce unii taba deba. Mi-te roma, pali sahare băși, goasta ulis, cu eubneba, rom, asta rogan va zoga tot, e concretul Adamian Ziambus, rogan va zoga tot, concretul Adamian Ziambus, rogan va zoga tot. Ce opta, asta te Adamian, sa tot arda va debuli. Da, me armindar o chem tavze iqos es, ars tken arginat ro es tken tavze iqos. Anu ra shemtkhovashi jobda ro ar daobadebuliqavi. Tu chemtvis gardatsvaleba ikneba sikvdili am sitqvis qvela sashineli, qvelaneri sashineli gagebit. Chven gardatsvaleba una zeimat vaktsiot, chven gardatsvaleba Khristes shekhvedris didebul zeimat una gadavaktsiot. Da es asets ikneba იმიტომ რომ უფალი კვირდება ამას, რომ ჩვენ თუ მისიანები ვართ, ჩვენ არასოდეს მოკვდებით, არამედ გარდავიცვლებით სიკვდილისაგან სიცოცხლეში. მაგრამ ეს რომ მოხდეს, ამისათვის კიდევ ვიმეორებ, მრავალი წელი გადის ღვაწლისა და სიბრძნით განსაცდელების გადატანისა. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სიბრძნე, როცა ჩვენ საუბრობთ სიბრძნეზე, ეს არ არის რაღაც ინტელექტუალური რაღაც მდგომარეობა ადამიანისა, ეს არის საღვთო მადლის მყოფობა, რომლის შენარჩუნებას ჭირდება ძალიან დიდი ღვაწლი, რომ საღვთო სიბრძნე შევინარჩუნოთ. Რა არის ეს? Ეს არის ჩვენთან ქრისტეს ყოფობა. Როდესაც მე კი არ წყვეთ, მე კი არ ვფიქრობ, არამედ ქრისტე აზროვნებს, ქრისტე წყვეთს ჩემში. თავად ლოცვის დროსაც გახსოვთ პავლე მოციქული, თავად სული ლოცულობს ჩემში. Ანუ ჩვენ ვაძლევთ ნებას ღმერთს ჩვენში შემოვიდეს და ჩვენში მოქმედოს. ოღონ ეს მოქმედება არის რა დაწყებული იმით, რომ ჩვენ ნება მივეცით, ჩვენ თანამშრომლობთ მასთან და ჩვენ ღმერთთან ერთად გვიხარია. ღმერთთან ერთად ვბედნიერობთ და ჭეშმარიტად მისი არჩევანი, ღმერთის არჩევანი ჩემში რეალიზებული ჩემი არჩევანის არის, მეც ის მინდა, რაც ღმერთს უნდა. ეს ასე შეიძლება მოკლედ ითქვას. მე მინდა ის, რაც უნდა ღმერთს. ოღონ იმით კი არა, რომ თქვათ ღმერთი მაძალებს, ან მე ვერ ხვდები, რატომ არის ეს. ასკეტური ღვაწლის არსი მდგომარეობს იმაში, რომ საბოლოო ჯამში მე მივხვდე, რომ სინამდვილეში მე ის მინდა, რაც ღმერთს უნდა. Ai როგორც ადამიანი მაგალითად გინახიათ ურწმუნო ადამიანი, როცა ადამიანს ბედნიერება უგზნია, მორწმუნეს ბედნიერება უგზნია, თქვა სულიერ ცხოვრების დროს, როცა ადამიანს ბედნიერება უგზნია, როცა წირვაზე მოდის ეზიარება, არ ყოფნის კვირაში ერთხელ ეს ტრადიციული მინიმუმი, არამედ კიდე უნდა ორჯერაც, სამჯერაც, ოთხჯერაც, ხუთჯერაც, ზოგ შემთხვევაში ყოველდღე უნდა ენატრება, ესე იგი ლოცულობს, ღვაწლი აქ ღამე წამოდგება, სახარებას კითხულობს, წინა მამებს კითხულობს, არ ბეზდება, ბედნიერად გზნობს თავს, ხანდახან ხომ მაინც განგვიცდია ეს. Და ჩვენ უკვე აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ ყოველთვის ასე არავართ, ხანდახან მაინც თუ განგვიცდია, ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს ძალიან დიდი ბედნიერება, რომელსაც ვერაფერი შეედრება სამყაროში და რომელსაც მარადილი ღირებულება აქვს. ეს ხო ვიცით? Ჩვენ ხო ვიცით, რომ ჩვენს გვერდზე არიან ადამიანები, რომლებიც ჩვენერი ადამიანები არიან ზუსტად და ზუსტად ჩვენერი ბუნება აქვთ. Და ჩვენ ხო ისიც ვიცით, რომ მათაც შეუძლიათ ასევე იბედნიეროთ. აბა მიდი ეცადე და აბედნიერე ეგრე, თუ შეძლებ. ვერაფერსაც ვერ შეძლებ. ეს ხო რეალობაა, რომ ადამიანები დაბადებული არიან იმისათვის, რომ იბედნიერონ ღმერთში და ვერ ბედნიერობენ. Კითხვის ნიშნებია, ხო, რატო ვერ ბედნიერობენ, რატომ არ უნდა და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ ვიცით, რომ ადამიანი ამისთვის არის შექმნილი, მაგრამ ამას ვერ ახერხებს და არ ახერხებს. ასე რომ ჩვენ შექმნილნი ვართ ღმერთთან ყოფნისათვის. ყველაფერი ჩვენში, მათ შორის გარეგნობაც, ყველაფერი არის ისეთი, როგორც ღმერთმა ჩაიფიქრა. ამიტომ ჩვენში უნდა აღზარდოთ ის ადამიანი,
რომელიც თელი სისავსით გაი მიიღებს ამ ყოველივეს და მისი ნება იქნება სრულ თანხვედრაში ღვთის ნებასთან. ეს არის სიბძნე. Რა არის სიბძნე? აი რაღაც მდგომარეობაში, თქვათ, რაღაც სიტუაციაში მე მოქმედებ, ვამბობ, გადაწყვეტილებას ვიღებ. Რა არის სიბძნე? სიბძნე არის ის თქვი ის გავაკეთე ის, რასაც შემადგენლას ქრისტე გააკეთებდა. აი ეს არის სიბძნე, ანუ სიბძნე ჩემში ქრისტეს ყოფობა. Და ეს ხდება მაშინ, მოხდება მაშინ, როდესაც მე მთლიანად დაუთმობ ჩემ თავს უფალს. უფალს, რომელიც არასოდეს, აი მაშინაც კი როცა მთლიანად მე ჩემ თავს მას დაუთმობ, როცა ის მთლიანად შემოვა ჩემში და როგორც პავლე ამბობს, ჩვენ გონება ქრისტესი გვაქვს და ჩვენ იგივე ზრახვა გვაქვს, რაც ქრისტეს და ჩვენ სული ქრისტესი გვაქვს. აი ასეც და მთლიანად ტაძარი გახდება ადამიანი ღვთისა, მაშინაც კი არანერი დისკომფორტი არ აქვს ადამიანს, არანერი ძალადობა, ღმერთი უაღრესად ფაქიზად გვექცევა ჩვენ. ეს არის განსაცვიფრებელი, აი ყოვლის შემძლე თავისი დიდებით და ძლიერებით საშინელი არსება ღმერთი ჩვენში რომ არის, არანაირად არ ძალადობს ჩვენს. Da, არანერ დისკომფორტი ჩვენ არ აგვაქვს. ჩვენ დისკომფორტი გვაქვს, როდესაც საკუთარ თავს ვებძვით და გვებძვის ჩვენი დაცემული ბუნება. როცა მას არ დაუთმობთ საკუთარ თავს. აი მაშინ არის სწორედ და როცა საბოლოო ჯამში ჩვენ დაცემულ ბუნებაზე გავიმარჯვებთ. მაშინ იწყება ნამდვილი ბედნიერება ადამიანისათვის. და აი სწორედ ეს ის მდგომარეობა, როცა ღმერთის ნება და ჩემი ნება აბსოლუტურ თანხვედრაში. ამას ვითხოვთ კიდევაც თავიდანვე სულიერი ცხოვრების დასაწყისშივე გვეთხრა უფალმა, რომ ეს თხოვეთო უფალს, იყავ ნება შენ. ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ ხშირად ეს რას ნიშნავს, მაგრამ ეს თავიდანვე ხდება ამის მოთხოვნა. ამისთვის ვართ მოსულები, რომ ჩემი ნება და ღვთის ნება აბსოლუტურად თანხვედრაში იყოს. და რომ არ არის, ამაში რა მიშლის ხელს? ჩემი დაცემული ბუნება მიშლის და აი ამისათვის საჭიროა ღვაწლი და მარხვა, რომელიც ჩვენ უნდა გქონდეს ყველას. და თუ და როცა ეს ასე არ არის და სანამ ასე არ არის, ადამიანი ძალიან ბევრ შეცდომას ჩადის. ძალიან ბევრ შეცდომას. და თან ეს შეცდომები არის მზაკრულად, ეს შეცდომები მზაკრულ ჩვენი ბუნების და ამას ოფლის სულის და დემონური სამყაროს მზაკრული მოქმედებების ჩვენში აღსრულებული მზაკრული მოქმედებების ნაყოფებია ჩვენი შეცდომები. ანუ ეს შეცდომები ძალიან ძიმე მდგომარეობაზე მიანიშნებს ჩვენსას. და თუ ეს შეცდომა პატარა რაღაცა საკითხებს ეხება, კიდე არა უჭირს და თუ მნიშვნელოვანს ეხება, ეს ძალიან დამაზიანებელია ჩემთვის. და ადამიანი როდესაც ამ შეცდომებს უშვებს და აუცილებლად დაუშვებს ადამიანმა ნანობდეს. და ეს სინანული არის სასარგებლო სინანული. ადამიანი ახო გვითქვია იგივე ის აკასური სიტყვები, ადამიანის სინანული 24 საათიან რეჟიმში უნდა, ადამიანი 24 საათიან სინანულის რეჟიმში უნდა იყოს. აი ეს მოუკლებელი ლოცვა პავლე მოციქულისა იგივეა რაც მოუკლებელი სინანული, იმიტომ რომ ლოცვა სინანულის გარეშე არაფერია აბსოლუტურად. ეს არის მანქანა ძრავის გარეშე. ამიტომ ეს მოუკლებელი სინანულის მდგომარეობა, ოღონ ადამიანი რას უნდა ნანობდეს? აი იმას, რომ მისი ნება უფლის ნებასთან თანხვედრი არ არის, რომ მისი ზრახვა უფლის ზრახვასთან თანხვედრი არ არის, რომ ქრისტეს გონება არ აქვს, რომ ქრისტეს სული არ არის ჩვენში. და თუ ჩვენ გვექნება სიფხიზლის დამღვიძარების სათნოება, ჩვენ ყოველ წამს დავაფიქსირებთ, რომ ჩვენ კიდევ შეგვეშალა, კიდევ შეგვეშალა, ისე არ ვთქვით, ისე არ მოვიქეცით, ის ინტონაცია არ ქონა, ის გამოხედვა არ ქონა, ის მდგომარეობა არ ქონა, სულ მუდამ და აი ეს ბადებს ადამიანში 24 საათიან სინანულის მდგომარეობას. აი ეს არის ის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა, როცა ჩვენ ვამბობთ, რა ადამიანი ევქარისტიულად უნდა ცხოვრობდეს, ხშირად უნდა ეზიარებოდეს. აი ეს მდგომარეობა, ასეთი ადამიანის ზიარება ყოველ დღე შეიძლება. მე ხდება აი ამ მოხდა ამ მდგომარეობის რაღაც პროფანირება, რომ სინანდულის აი ეს მოუკლებელი მდგომარეობა და ახსარებასთან ტოლობის ნიშანი დასვეს. და სინანდულზე ნაკლებად ვმუშაობთ და ახსარება დავტოვეთ. და შესაბამისად მივიღეთ ის, რომ მოვიგონეთ რაღაც წესი, რომელიც ადამიანს არაზლებს ხშირი ზიარების საშუალებას, იმიტომ რომ შეიძლება ყოველდღე ახსარება ვერ თქვას, მაგრამ რასაც ამბობს, ეს ახსარებაც ნაკლულია, იმიტომ რომ ფორმალური ხასიათი მიიღო ფურცელზე ჩამოწერილი რამდენიმე სიტყვისა, რომელსაც ერთ და იგივეს იმეორებს ყოველ ახსარებაზე.
და არ და აქ ხდება ერთი ერთდაიგივეს ერთი და ორი თვე და ერთი და ორი წელი კი არა 10 15 20 30 წელი ერთდაიგივეს იმეურებს და ცხოვრებაში არაფერი იცოლება არათუ შინაგან სამყაროში მაგალითად რომ არ განიკითხოს აქაც ხო არაფერი არ იცოლება მაგრამ ამას ვინ ჩივის აი რომ თორებოდა 20 30 წლის მერ ეკლესიური ცხოვრებისას ისევ თორება და ისევ იგინება არაფერი იცოლება ისევ ეზარება ლოცვა და ასე ისევ ეზარება წილაზე დგომა და ისევ ეზარება მარხვა და ისევ ისე არაფერი არ შეცვლილა ისევ ესეთი აუტანელია ოჯახში ოჯახის წევრებისათვის და ასე შემდეგ და კითხვა ჩდება კი მაგრამ დრასე ზიარები და რა ახსარებებს ამბობ როცა შენ არაფერი არ იცოლება შენში იმიტომ რომ სინანული არ აგაქვს სინანული არ აგაქვს და სინანულსა და რაღაცა ფორმალურ ესე ცოდვების ჩამოთვლას შორის ტოლობა დასვით და გონია რომ იმას რომ ამბობ იმ რაღაცებს ჩამ არ ესე განვიკითხემ რისხანები შევწოდე გულის თქმით თვალი გამექცა რაღაცები ხო აი ეგ გონია რომ ეს არის ახსარე ეს არის სინანული ეგ არ არის სინანული სინანული არის მეტანოია მეტამორფოზა როცა იცვლები რომელიც აუცილებლად იღებს ნაყოფებს და აღარ უშვებ იმ კატასტროფულ შეცდომებს, რომელსაც ადრე უშვებ. და აი ეს სინანული მოუკლებელი უნდა ქონდეს ადამიანს. და ადამიანს ძალიან ხშირად სინანულს ხარჯავს სხვა რამეში, როცა ამ ქვეყანაზე რაღაც ისე არ გამოზდის, როცა წარმატებები არ აქვს, როცა ამ ქვეყნიურად ეშლება და პრობლემები ექმნება. აი ამაში ამას უწოდებს სინანულს და აი ამიტომაც პავლე მოციქულეს მეორე კორინთელთა მეშვიდე თავია ვინაიდან წუხილი ღვთის გულისათვის დასაბამს აძლევს სინანულს ანუ ღმერთს რო ღმერთი რო გინდა წუხილი ღვთის გულისათვის ღმერთი მინდა იესო მინდა იესო მოუკლებელი იესო გულში იესო აი ეს მინდა და ეს არ ამაგდა ეს სინანულს აძლევს დასაბამს აი რა არის ჭეშმარიტი სინანულის დასაბამი რო არ შეგვეშალოს იესო მინდა. არ მინდა მის გარეშე სუნთქვა, არ მინდა მის გარეშე ჭამა, არ მინდა მის გარეშე დაძინება, არ მინდა მის გარეშე ამ ქვეყნიური საქმეების კეთება, არ მინდა მის გარეშე მანქანაზე დაჯდომა, არ მინდა მის გარეშე ბიზნესის კეთება, არაფერი არ მინდა მის გარეშე. ეს უნდა აღზარდო ჩემში. იმიტომ რომ გარდავიცვლები, მხოლოდ იესო იქნება მნიშვნელოვანი და სხვა არაფერი, მხოლოდ იესოა სიცოცხლე და ეს სიცოცხლე დამთავრდება. ამიტომ მე მივხვდი თეორიულად ღვთისწყალობით მივხვდი ღვთისწყალობით, ანუ ვერაფერს ვერ მივხვდები თუ ღმერთი შენ გულს არ შეეხო და მე უკვე მთელი ცხოვრება მე ამას მიუძღვენი, ესე უნდა ფიქრობდეს ადამიანი, ესე უნდა ცდილობდეს, მიუძღვნა მთელი ცხოვრება, რომ ის რასაც მივხვდი და ღმერთმა მიმახვედრა, ეხლა ის განვახორციელო. იესოს გარეშე ცხოვრებას აზრი არ აქვს. ჩვენც ხო ლოგიკურადაც ხო ხვდებით, ესე არა ვართ, მაგრამ ლოგიკურად ხო ხვდებით, რომ გარდავიცვლებით, აბა ქრისტეს გარეშე, აბა რა იქნება? ჩვენი ყოფიერება ხო ჯოჯოხეთად იქცევა წამის ყოფაში, როგორც კი ჩვენი სულისხეულიდან ამოვა თუ ქრისტეს ვერ ვიხილავთ. ხო და აი ეს წუხილი ღვთის გულისათვის დასაბამს აძლევს სინანულს, ანუ აი ეს წუხილი, რომ იესო ქრისტესთან ყოფნა მინდა. და წუხوار ამაზე, მგლოვარება მაქვს ამაზე. ეს ჩემ ცხოვრებას მთლიანად შეატრიალებს, არ მომცემს, არ დამაძინებს, არ ამომასუნთქებს. და ჩემ ცხოვრებას 180 გრადუსით შეატრიალებს. აი ეს არის მეტანოია, 180 გრადუსით შეიცვალა ჩემი ცხოვრება. ჩვენ კიდე რეალობაში რას ხედავთ, ხო? აი წლები გადის, თქვა ადამიანი რაღაც სოდვაში, რაღაც მიდრეკილებებია. ესე იგი, აქვს ამოსულები ამოვა იქიდან, თქვა ნარკოტიკი, ან მემთრალეობა, ან რაღაც თამაში. ცოტახანი შეძლებს ერთი თვე, ორი თვე, მერე ისევ, ერთი თვე, ორი თვე, მერე ისევ და გავიდა 20-30 წელიწადი გავიდა. რატო? სინანული არ არის. რატომ არ არის სინანული? ქრისტეს გარეშე მყოფობას ახერხებენ ადამიანები. ახერხებენ ქრისტეს გარეშე მყოფობას. წუხილი არ აქვს ღვთის გულისათვის, წუხილი არ არსებობს. ისეთი არა, რბილი წუხილია. რბილი ესეთი. ნამდვილი არ არის. და ამიტომ სინანული არ არის. სინანული არ არის, 180 გრადუსი შეტრიალება არ არის. 180 გრადუსი შეტრიალება არ არის და არის კეკლუცი ამას ოფლის სულთან. ცოტა ქრისტე, ცოტა ეს ოფელი, ცოტა ქრისტე, ცოტა ეს ოფელი. არ გამოდის. საკმარისად გვეძლება ამ სოფლისაგან
Christes mir, qualaferi siharuli, ojakhuri siharuli, meuglebrivi siharuli, shvilebrivi, shvilebtan urtiertobis siharuli, amkveqneuri zarmatebis siharuli, sakmisketebis siharuli, samshoblo siqvaruli, megobruli siqvaruli, sakmarisad gvezleba es. Chven kide tsodva gvinda, amastan ertat. Kide tsodva gvinda, damatebit. Ani ის რომ ეს ყველაფერი რაც ღირებულია რაც ჩამოუთვალე ის იყოს მთავარი და არაუფალი. აი ეს გვინდა და ამიტომ არის რომ ჩვენი სინანული ვერ რეალისტ. და აი ის რაც ჩვენ გვინდა ქრისტეზე მეტად. ჩვენ ხო ის ხო ვიცით რომ წარმავალია. სიკვდილი არსებობს, განსასწრელი არსებობს, ავადმყოფობა არსებობს, უსამართლობა არსებობს ამ სოფელში, რით რაც და საბოლოო ჯამში ჩვენი სიბერე და ჩვენი გარდაცვალება არსებობს და ეს ყველაფერი რაც ჩამოთვალეს ღირებულებით, რასაც ღმერთივე გვაძლევს, ეს ყველაფერი მაინც წაგვერთვება და ნელ-ნელა ხდება ეს წართმევა, ნელ ზოგ შემთხვევაში კატასტროფულად უცებ ადამიანი კვდება და მორჩა, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში ნელ-ნელა ხდება ეს წართმევა, ნელ-ნელა და ადამიან უსამართლობით, გაუტანლობით, უსიყვარულობით, წარუმატებლობით, დაჩაგვრით, ეს ყველაფერი გვერთმევა ნელ-ნელა და ადამიანი იწყებს წუხილს. მაგრამ ამ ქვეყნიური წუხილი კი სიკვდილის დასაბამია, პავლე მოციქული გეუბნება. აი ამაშია პრობლემა. ამიტომ ჩვენ ვნანობთ იქ, სადაც არ უნდა ვინანო და არ ვნანობთ იქ, რაც უნდა ვინანო. და აი ამის ფონზე კიდევ ერთხელ განმარტავს იმ პრობლემას, რაც კორინთოს ეკლესიაში ხდებოდა. კორინთოს ეკლესიაში ძალიან ძიმე ცოდვა მოხდა, როდესაც ინცესტის ცოდვა იყო ეს. თავისი ესე იგი დედინაცვალი მოიყვანა ადამიანმა ცოლად, ძალიან ძიმე ცოდვა და პავლე მოციქული ამბობს, რომ ამას წარმართებიც არ კადრულობენო და ეს რა არის და უბედურება ის იყო, რომ ის ვინც ეს გააკეთა, ეკლესიის მრევლად იყო დარჩენილი, ჩვეულებრივად, სავარაუდოდ ალბათ ეზიარებოდა კიდევაც, იმიტომ რომ მაშინ მრევლი ხარ და არ ეზიარები, იქით რამე არ არსებობს და წარმოუდგენელი იყო. ესე იგი, ადამიანი რჩება ქრისტეს მისტიურ სხეულში ისე, რომ თან ინცესტის ცოდვაშია. და პავლე მოციქული ამაზე ძალიან მკვეთრად საუბრობს და საყვედურობს კორინთელებს, რომ ამას როგორ იწყნარ, როგორ შეიძლება ამის გაკეთება. კორინთოში თან იყო მრევლიც იყო, მღვდელიც იყო, ხო, ანუ ეს ჩვეულებრივად და აი მერე უკვე ეთყობა პავლეს შეგონება თავისი ნაყოფი გამოიღო და მერე ამბობს, რომ წუხარება ღვთის გულისათვის რამდენი გამოიწვია თქვენში, როგორი გულმოდგინება და თავის მართლებაც, როგორი გულის წყრომაც და შიშიც და როგორი სურვილი მოშურნეობა, თუ შურისგება ყოველხრივ წმინდად წარმოაჩინეთ თავი ამ საქმეში. ესე იგი უამრავი რაღაც, ეხლა მე აღარ გამარტავ ამის დრო არ არის, უამრავი ესე იგი ვნებათა ხელვა გამოიწია ამ ყველაფერმა და პავლე მოციქულს უხარია, რომ თქვენ საბოლოო ჯამში წმინდად გამოაჩინეთ თქვენი თავი, იმიტომ რომ წუხარებდით ღვთის გამო და სწორე არჩევანი გააკეთეთ. და რა იყო ეს სწორე არჩევანი, როგორც პავლე მოციქული გვახსოვს კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში, ეს ადამიანი სამრევლოდან იქნა განდევნილი, არა იმისათვის, რომ დაიღუპოს, არამედ სინანულისათვის, რომ როცა შეინანებდა, ის მობრუნდებოდა უკან. ასე ამბობს პავლე მოციქული, მისი სხეული გადავეცი სატანას, სული გადარჩეს და ბევრი განმარტება ამაში და ერთ-ერთი განმარტება ის არის, რომ ადამიანი რომ მოწყდა ზიარებით ერთობას ეკლესიასთან, ბუნებრივია, რომ ქრისტეს წყდები და ეშმაკის ნაწილი ხდები. ანუ უზიარებელი ადამიანი თავის გულში ეშმაკს აბატონებს. მაგრამ მისი ზიარება არაფრით არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ სინანული არ ქონდა, რომ იმიტომ რომ ინცესტის ცოდვაში იყო. ესე იგი გადავეცი სატანასო სული გადარჩეს, ანუ გადავეცი მოვაცილე სიწმინდეს, რომ ესე იგი მან შეინანოს. მაგრამ აი პავლე მოციქულს დიდი ბრძოლა დაჭირდა იმისათვის, რომ კორინთელები გამოეფხიზნებინა. და რატო? და აი აქ არის ზუსტად აი სიბრძნე ქრისტეს მიერი, რომ ქრისტიანს, რომელიც არის ძალიან მობიერი, ფაქიზი, ერთგვარად, მოდი ესე ვთქვა, კაი გაგებით, ლიბერალიც, შემწყნარებელიც, ამავე დროს ქრისტიანს არ ეპატიება ნელთბილობა ღირებულებით საკითხებში. ამ შემთხვევაში ეს არ იყო ამ ადამიანის პირადი ცოდვა მხოლოდ. ეს იყო დამაზიანებელი მთელი ეკლესიისათვის. ამ ადამიანს რო ეთქვა, რომ იცი მე ცოდვაში ვარ, იმიტომ რომ მე არ შემიძლია რომ ეს ცოდვა ვარ ჩავიდინო,
და მე დროებით განვეშორები ეკლესიას, პავლე მოციქული ასე გაბრაზებული, მოდი ასე ვთქვათ, არ იქნებოდა კორინთოს ეკლესიაზე. ის იტყოდა, რომ ცოდოა ღმერთმა სინანული მისცეს, მოდი ერთად ვილოცოთ. მაგრამ აქ პრობლემა რაში იყო, რომ თან ცოდოა და თან ესე იგი დაზიანება მთელი სამრევლოსი და დაანგრება მთელი სამრევლოსი. იმიტომ რომ ცოდოას აქ ძალიან უცნაური თვისება. ეს ნამდვილად ასია, ბევრჯერ დადასტურებულა. თვით პრაქტიკაშიც კი წაგვიკითხავს, მაგრამ დადასტურებულა სამრევლო ცხოვრებაშიც კი. ერთი ცოდვიანი ადამიანი შეუძლია მრავალის დაზიანება, იმიტომ რომ რომც არ იცოდნენ, რომ ეს ასეთი ცოდვილია. იმიტომ რომ ცოდვას აქვს ეს თვისება, იგი თითქოს რაღაცა ძიმე ბნელი ენერგიით გადადის სხვა ადამიანებზე. ჭუჭყიანი ადამიანი სხვა ადამიანებსაც მოთხრის, თუ ერთად იქნებიან. ამიტომ ეს იყო დაზიანება მთელი ქრისტეს მისტიური მისტიკური სხეულის. ამიტომ პავლე ძალიან მკვეთრია და აი აქ არის სწორედ კორინთოელების თავარი შეცდომა. მათ კაცთა მოთნეობის გამო არ გააკეთეს სწორი არჩევანი და როცა ისინი არჩევანს აკეთებდნენ და ამ ადამიანს იწყნარებდნენ სამრევლოში, მიზეზი იყო კაცთმოთნეობა. არა და როცა არჩევანს აკეთებ, ორიენტირი იყო კაცთმოთნეობა. და როცა არჩევანს აკეთებ, ორიენტირი უნდა იყოს იესუ ქრისტე, რომლის სხეულის წიაღში ცოდვა, რომელიც დამაგრებელია სამრევლოში, არ შეიძლება იყოს. მამა ემილიანე, სიმონა პეტრელი, აი მე გონი ადრეს გითხარით, სიფაქიზის საოცარი, აი ადამიანთან ფაქიზი ურთიერთობის წვერვალია. იმდენად წვერვალია ადამიანთან ფაქიზი ურთიერთობის, რომ ესე იგი რო კითხულობ, რას ითხოვს, როგორი ურთიერთობა ქონდეს ადამიანებთან, როგორი ფაქიზი, როგორი მიმტევებლები, როგორი აი არავინ რო არ უნდა შეაწუხო არაფერით, რო ესე იგი სული გიწუხდება რა, ეს როგორ უნდა შევძლო ეს იმდენად მაგრამ მონასტრულ მოწყობაში არავითარ შემთხვევაში არ მისცემდა საშუალებას ვინმე ისეთი დარჩენილი იყო მონასტერში, რომელიც თელ მონასტერს დააზიანებდა. რა თქმა უნდა, საერო სამრელო მონასტერი არ არის, მაგრამ აი კორინთოს მაგალითზე არც ეს არ არის სამ მონასტერი, ასეც სამრელო იყო ჩვეულებრივი, სადაც პავლე მოციქული ასე მკვეთრად საუბრობს. ასე რომ თუ ჩვენ გვინდა რომ სწორად ვიცხოვროთ, ჩვენ გონება ქრისტესი უნდა ქონდეს, იგივე ზრახვა უნდა იზრახებოდეს ჩვენში, რაც იესო ქრისტეს მიერ, სული ქრისტესი უნდა ქონდეს, სიბრძნე უნდა ქონდეს შესაბამისად და ჩვენ უნდა ქონდეს განსაცდელების დროს უნდა ქონდეს იმის ძალა და მადლი ღვთისაგან, რომ გავაკეთოთ ხოლმე სწორი არჩევანი. და სწორი არჩევანი ნიშნავს იმას, რას ნიშნავს სწორი არჩევანი? ეს არჩევანი არის ერთადერთი და ამ სწორ არჩევანს ჰქვია იესო ქრისტე. და ის რომ იესო ქრისტეს მე რაღაცა დავაბრალო და ქრისტიანობა ნიშნავს ამას, ეს არ შეიძლება. აი აქ არის ზუსტად სიბზნის დეფიციტი. როცა ადამიანი ქრისტეს სახელით რაღაც სხვა რამეს ამბობს, რაღაც სხვა რამეს ასწავლის და სხვა რამეს აკეთებს. აი აქ არის სიბზნე და ვისაც სიბზნე არ ყოფნის და ვისაც გულისხმის ყოფა არ შეუძლია და ქრისტეს გონება ვერ იკარებს თავის თავში, ის რა თქმა უნდა შეცდომას დაუშვებს. მაგრამ ჩვენ რომ ეს შეცდომები არ დაუშვათ, ჩვენ გვჭირდება უკვე ღბაწლი, მარხვა, რომელსაც უფალი ამბობს, რომელიც ნიშნავს საკუთარ დაცემულ ბუნებასთან ომს, სისხლამდე ომს, რომ მას არ მივცეთ საშუალება საკუთარ დაცემულ ბუნებას, რომ ჩვენსა და ქრისტეს შუა ჩადგეს და ჩვენგან უფალი განდევნოს. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.